პორტავიკო ეროვნული სასწავლო ცენტრი კანეცის პირადი შემადგენლობა 19 წლის უბილეს და დაკავშირებით მოწყობილია ცენტრის მეთაურ პოლკოვნიკ ჯელიძე. გამარჯობა ბატონებო. გაუმარჯოს. ილონ 19 წლის იუბილე. მარშა! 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 ხდება ერთ-ერთი ყველაზე ღირსშესანიშნავი და მნიშვნელოვანი ადგილი. მიგებს 20 წლის წინ გავდით აქ და მერწმუნეთ რომ ეს კარგად ჯარისკაც შესვენ. დიდი მადლობა და ისურვებ წარმატებას. ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია არის შერგოლძალიებს შემოადგენლობაში. მადლობა. ანისის ცენტრი 19 წლის გახდა. დღეს მივლოცეთ ეს ღირსშესანიშნავი თარიღი. ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრი არის თავდაცვის სამინისტროს მიერ საქართველოსთვის, რამდენადაც იცით, რომ სწორედ ამ ცენტრში მოხდება JTEC-ის, ასე ვთქვათ, ნატოს ფარგლებში სასწავლო ცენტრის არსებობა. ის ასევე მოიცავს ჩვენი საერთო საჯარისო ცენტრსაც. და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცენტრი მომავალში ჩვენი შეერაღებული ძალებისთვის. მიულოცავ ეროვნულ სასწავლო ცენტრს კწანის, მიულოცავ შეერაღებულ ძალებს და მთელ საქართველოს, რომ ესეთი ცენტრი არსებობს. კწანისი ყოველთვის ასოცირდებოდა იმ პირველ ნაბიჯებთან, რომელსაც სამხედრო მოსამსახურე გადადგავს შეერაღებულ ძალებში, როგორც ოფიცრები, ასევე სერჟანტ კაპრალები აქ იწყებენ მის სამხედრო კარიერას. ამას დაემატა ის, რომ დღეს წინა პლანზე წამოიწია ნატო საქართველოს ერთობლივი შეფასების ცენტრმა და ამის მასპინძელი კწანისია, არა მარტო საგანმანათლებლო კუთხით, არამედ ნატოს მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანია კწანისის მოღვაწეობა. ეს ცენტრი იქნებოდა წლების განმავლობაში, ყალიბდებოდა როგორც წამყვან ორგანიზაცია და ძალიან დიდი ფუნქცია აქვს შესრულებული ჩვენ შერღეულ ძალების მთლიანად ჩამოყალიბებაში და კიდევ უფრო დიდ ფუნქციას შეასრულებს მომავალში. ამ ცენტრში ძალიან კარგი სპეციალისტები და ექსპერტები მუშაობენ თავიანთი საქმისა და იმად გარეშე არანაირი ის თანამედროვე ცენტრები, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, რომ აქ შეიქმნას ნატო საქართველოს ერთობლივი ცენტრის სახით, ვერ მოხდებოდა. მე გულითადად მინდა, როგორც ყველა ადრე თანამშრომელს და მეთაურს ამ ცენტრში მიულოცო დაბადების დღე და ასევე იმ პირად შემადგენლობას, როგორც დღეს აქ იმყოფება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია და მათ ძალიან დიდი წვლილი აქვთ არა მარტო ამ ცენტრის შერღოლ ძალების აღმშენებლობაში.